წმინდა წარმოგიდგინოთ გუგლის ცხრილების რამდენიმე საინტერესო ფუნქცია, რომელიც ასარგებლოა დიდი მოცულობის მონაცემებთან მუშაობის დროს. Ai განვიხილოთ ასეთი მაგალითი. Თქვა გვაქვს ამ სახის გაყიდვების ცხრილი. Დავუშვათ, ეს არის ერთ-ერთი კომპანია, რომელიც მუშაობს სოფლის მეურნეობის სფეროში. Იგი ყიდის სოფლის მეურნეობასთან დაკავშირებულ პროდუქციას, კერძოდ ტექნიკას, შხამქიმიკატებს, თესლებს, სასუქებს და ასე შემდეგ. Და ამ კომპანიის გაყიდვები არის შენახული აი ამ ტიპის ცხრილში. Ეს არის ერთი ცხრილი, სადაც არის ყველა ჩანაწერი ერთად თავმოყრილი. Ამ ტიპის მონაცემთა ბაზებს საერთოდ ეძახიან ბრტყელ მონაცემთა ბაზებს. Ესე იგი, ბრტყელი მონაცემთა ბაზა, ეს არის ერთი ცხრილისგან შედგენილი, სადაც ყველაფერია ერთად თავმოყრილი, ყველა ჩანაწერი არის ერთად. Ამის გამო ხშირად მეორდება რაღაც ჩანაწერი, მაგალითად მყიდველი მეორდება რამდენჯერმე, ერთი და იგივე მყიდველი, როდესაც სხვადასხვა დროს ყიდულობს საქონელს, ეს მისი ამ მყიდველთან დაკავშირებული ჩანაწერი, მისი სახელი მეორდება. ასევე როდესაც ერთი და იგივე საქონელს ყიდულობს სხვადასხვა მყიდველი, ის საქონელიც მეორდება. Და ეს არის, ესე იგი, მთლიანად რაღაც პერიოდში ამ კომპანიის მიერ შესრულებული გაყიდვების შესახებ მონაცემები. ახლა შევხედოთ, როგორი სტრუქტურა აქვს ამ ცხრილს. ცხრილს აქვს ესეთი სტრუქტურა. მისი სტრუქტურა ჩანს აი სვეტების დასახელებიდან. თქვათ, პირველ სვეტში არის ყიდველის დასახელება, ვინც იყიდა ესა პროდუქცია. მეორე სვეტში არის საქონლის დასახელება, ესე იგი ის რა იყიდა ამ ყიდველმა. შემდეგ არის რა რაოდენობა იყიდა, რა იყო საქონლის ერთეულის თვითღირებულება, რა თანხები გადაიხადა. და ასევე არის თარიღი, როდის იყიდა. თვითონ საქონელი არის კატეგორიების მიხედვით და ტიპების მიხედვით დახარისხებული. ასევე არის ერთი ჩანაწერი, რომელიც მიუთითებს თუ ვინ არის იმ საქონლის მწარმოებელი, იმ პროდუქციის მწარმოებელი, იმელი რომელიც აი მომენტში შეიძინა მყიდველმა. აი ესეთი ცხრილია, ესე იგი, როგორ დგება ეს ცხრილი, როდესაც მყიდველი მოდის მაღაზიაში, ვთქვათ, სადმე ამ კომპანიას შეიძლება ჰქონდეს ფილიალები და რომელიღაც მაღაზიაში მივიდეს მყიდველი და ვთქვათ, შეიძინოს რაღაც საქონელი. დაუშვათ, ყიდველი არის ეს. ამას შეიძინა ეს რაღაც ასე ვთქვათ, ერთ-ერთი პროდუქცია. აქ მითითებულია რა რაოდენობა შეიძინა ყიდველმა და სხვა მონაცემები, ესე იგი, რა იყო თვითღირებულება, რა თანხა გადაიხადა და ასევე წერი არის ჩანაწერი იმის შესახებ, თუ როდის შეიძინა თარიღი. Da, ასე შემდეგ. Da, ასე ივსება ეს ცხრილი. Ეს არის რაღაც პერიოდის განმავლობაში, ესე იგი პერიოდი შევიდა ნახოთ, თქვათ, ამ თარიღების მიხედვით, თუ რა პერიოდშია შესრულებული ეს გაყიდვები. Და გვაქვს აი ესეთი ცხრილი და გვინდა ახლა ამ ცხრილიდან სხვადასხვა მონაცემის მიღება. Მაგალითად შეიძლება გვაინტერესებდეს, თქვათ, რომელიღაც კონკრეტული მიღველმა რა საქონელი შეიძინა სხვადასხვა დროს და ჯამურად რა თანხა დახარჯა. აი ამ ტიპის შემაჯამებელი მონაცემის ამოღება შეიძლება გვინდოდეს კონკრეტული მყიდველის შესახებ. შეიძლება გვინდოდეს რომელიღაც კონკრეტული საქონელი რამდენჯერ გაიყიდა და იმ კონკრეტული საქონელიდან რა თანხა შემოვიდა, ვთქვათ. Da, ასე შემდეგ, უამრავი სხვადასხვა ტიპის მონაცემის ამოღება შეიძლება ამ ცხრილიდან. პირველ რიგში შევხედოთ, რამდენი ჩანაწერია ამ ცხრილში. ამისათვის უბრალოდ ერთ-ერთი სვეტი, თქვა პირველივე სვეტი, სადაც
პირველის დასახელება მომნიშნოთ პირველი სვეტი. სვეტის მთლიანი სვეტის მონიშნა ხდება მის დასაწყისში მაუსის დაჭერით. ესე იგი ეს სვეტი არის მონიშნული ამ შემთხვევაში. Და ამ დროს ქვემოთ მარჯვენა კუთხეში გამოდის ინფორმაცია რაოდენობის შესახებ, ესე იგი რამდენი ჩამოწერია. Aia am șept cu așa, ești guciunem cu acari, da, a hobit, o să e tiatas, o să e tiatas, e tiatas, o să e tiatas, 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 am ჩანაწერების რაოდენობაში არ ჩაითვლება, ესე იგი 21716 ჩანაწერი ამ წელს. Როგორც ხედავთ, საკმაოდ ბევრია ჩანაწერების რაოდენობა. Და ახლა გვაქვს ასეთი მიზანი, რომ თქვათ, გვინდა შევქმნათ რაღაც ფორმა, რომელშიც შევძლებთ, რომ ავირჩიოთ, თქვათ, რომელიღაც პირველი და ვნახოთ იმ ყიდველის შესახებ ინფორმაცია, თუ რა საქონელი შეიძინა ამ ყიდველმა სხვადასხვა დროს და რა თანხა დახარჯა მთლიანად ყიდველმა. Აი ასეთი ამოცანა დავისაყოთ მიზნად. Ხო, აი ამ ამოცანის გადაჭრას, ამ ფორმის შექმნას ჭირდება Google-ის ცხრილების სხვადასხვა ფუნქცია და paralelurat ჩვენ ნახავთ აი ამ ფუნქციებს როგორ გამოვიყენებთ აი ესეთი ტიპის სამუშაო შესრულების დროს. ოპერალექსი ესეთი გავრცელებული რამ არის, როდესაც ცხრილებთან მუშაობთ და ვთქვათ ჩვენ როდესაც გადავადგილდებით ამ ცხრილში ხედავთ რომ როდესაც ზემოთ ავწევთ აი სათაურის ტრიკონი იმალება. ის სკრინი, სადაც წერია სვეტების სათაურები, უბრალოდ იმალება და შეიძლება ვერ მიხვდეთ, დაგვავიწყდეს თუ რომელ სვეტში რა წერია და ამის გამო სასურველია, რომ ეს პირველი ტრიკონი დაფიქსირდეს. Ამის დაფიქსირება საკმაოდ მარტივია, აი გვერდზე მარცხნივ ზემოთ არის აი ესეთი ზოლი, რომელსაც თუ მოუკიდებთ ხელს ამ ხაზს და ქვემოთ ჩამოვწევთ, სადაც გავაჩერებთ, აი ეს ადგილი იქამდე სტრიკონების ის ნაწილი, სადაც ის, რომელიც არის ამ ხაზით გამიჯნული, დაფიქსირდება. ამის შემდეგ, როდესაც გადავადგილდებით ამ ცხრილში, ხედავთ, რომ ის სათაურის სტრიკონი არ გადაადგილდება და ჩვენ ყოველთვის შეგვიძლია ვნახოთ, თუ რომელ სვეტში რა ჩანაწერია. Ასევე შეიძლება გვინდოდეს რომ ვთქვათ დავაფიქსიროთ პირველი სვეტი, რომელშიც არის პირველის დასახელებები. Და ვთქვათ არ გვინდა ჩვენ რომ როდესაც გვერდზე გავწევთ ამ ცხრილს და სხვა მონაცემებს უყურებთ, ვთქვათ თარიღებს უყურებთ, ამ დროს არ გვინდა რომ დაიკარგოს თვალთახედვიდან პირველის დასახელება და გვაინტერესებს რომ ისიც ჩანდეს რომ ვიცოდეთ, რომელ ყიდველთან არის დაკავშირებული ესა თუ ის ინფორმაცია. ამისთვის უნდა დავაფიქსიროთ ეს პირველი სტრიპისა, სვეტი. Ზუსტად ანალოგიურად აქაც არის ესეთი ხაზი, რომელსაც თუ მოუკიდებთ მაუსს და შემდეგ გავწევთ, სადაც გავაჩერებთ, აი ეს იქამდე რამდენი სვეტიც არის, ისინი ყველა დაფიქსირდება. ესე იგი ამის შემდეგ გადაადგილების დროს პირველი სვეტი იქნება დაფიქსირებული და ასევე როგორც ვთქვით პირველი სტრიკონიც არის დაფიქსირებული, რომელშიც სათაურები წერია. აი ესე მარტივად ხდება Google-ის ცხრილებში სხვადასხვა დიაპაზონის დაფიქსირება. შემდეგ ხშირად საჭიროა როდესაც სხვადასხვა ფორმულას ვიყენებთ Google-ის ცხრილებში. ფორმულებში საჭირო ხდება სხვადასხვა დიაპაზონის მითითება, როგორც ერთ-ერთი
parametri formulis. Da, diapazonis mititebis dros, როგორც წესი უთითებენ სპეციალური ცხრილის დამისამართების გამოყენებით ამ დიაპაზონს. Ვთქვათ, ეს არის A2 და თუ გვინდა ბოლო, რომელიც არის, ის არის A2 დიაპაზონი, იქნება A2-დან და ბოლო ჩანაწერი, რომელიც არის მისი მისამართი, რომ ნახოთ აქ. ესე იგი. Acum, teoria da. Tulia gada adgineba, ese gi, bolo ikneba a 21717. Ai tu atu vinda am diapazonis miti teba romeshit tseria. Idwelebis shesahel, dasahelebi. Idwelebis dasaheleba. Ai am pirlel svetshi. Mashin unda gamovikenot ai aseti sahis damisamarteba. A ერთი შემდეგ ორ წერტილი და ა უბრალოდ A2, იმიტომ რომ A2-დან იწყება ჩანაწერები ამ შემთხვევაში. A1 არის თვითონ სათაურის ტრიკონი A2-დან ა 21717. ხო, ნუ შეიძლება ესეთი დამისამართება გამოვიყენოთ ფორმულებში. მაგრამ ამ მისამართში ნათლად არ ჩანს თუ არ დავიმახსოვრეთ, არ ჩანს თუ რომელ დიაპაზონს ეხება ეს მისამართი. კერძოდ იმას, რომ ეს არის, ეს ეხება იმ დიაპაზონს, რომელშიც არის ყიდველის დასახელებები ჩაწერილი. ასევე შეიძლება ჩვენ დაგვჭირდეს მეორე დიაპაზონი, რომელიც ეხება საქონლის დასახელებებს და იქ იქნება შესაბამისად B2-დან B21717-ამდე. და იმ ჩანაწერში არ ჩანს თუ რომელ დიაპაზონს რაში ნაასი ამ დიაპაზონში, რა ჩანაწერები აქ. აი ამისათვის ეს გააგვიდეს და ჩვენ მივხვდეთ თუ იმ დიაპაზონში, რომელსაც ფორმულაში ვიყენებთ, რა ჩანაწერებია, გამოიყენება ეგრეთ წოდებული სახელდება. სახელდება. აი ეს არის სახელდებული დიაპაზონი. ესე იგი, ჩვენ შეგვიძლია დიაპაზონს დავარქვათ რაღაც სახელი და შემდეგ იმ სახელით გამოვიყენოთ სხვადასხვა ფორმულაში. კერძოდ, აი ამ შემთხვევაში ვთქვათ, მოვნიშნოთ ეს დიაპაზონი, რომელიც არის უკვე შევსებული, ესე იგი სადაც ყიდველების შესახებ არის რაღაც ჩანაწერები, ყიდველის დასახელებები პირველ სვეტში, მოვნიშნოთ კლიანად ეს დიაპაზონი. ამის მონიშნა ხდება ასე, პირველ ჩანაწერში დავაყენებთ კურსორს და შემდეგ შეგვიძლია ეს დავაჭიროთ თქვათ shift-ს და გადავაადგილოთ ეს სხრილი მთლიანად და გავიდეთ ბოლოში და დავაჭიროთ შემდეგ ბოლოს ტრიკონს, ბოლო უჯრას, მაგრამ უფრო მარტივია თუ დავაჭერთ ესეთ კომბინაციას, კლავიშების ასეთ კომბინაციას, Ctrl Shift, შემდეგ დავაჭიროთ End-ს კლავიატურაზე და შემდეგ დავაჭიროთ ქვედა ისარს. Da, ეს ჩიმთლიანად მოინიშნება მთელი სვეტი, რომელიც შევსებულია. ესე იგი ზუსტად იგაჩერდება სადაც ბოლო ჩანაწერი. ესე იგი კომბინაცია არის ასეთი. Ctrl Shift, შემდეგ Ctrl Shift-ზე გვაქვს დაჭერილი, ვაჭერთ End Relax. ანუ End Relax უშვებთ ხელს და შემდეგ ვაჭერთ ქვედა ისარს, ისე რომ Ctrl Shift-ზე ისევ დაჭერილი გვაქვს და კლიანად მოინიშნება მთელი სვეტი. ესე იგი, ახლა ეს სვეტი გვაქვს მონიშნული, სადაც ყიდველების დასახელებებია ჩაწერილი და შემდეგ გადავდივართ აი მენიუს ამ ნაწილში, რომელსაც ქვია სახელდებული დიაპაზონი.
და ვისჭერ თამას სახელდებულ დიაპაზონებს. გამოდის აი ესეთი ფანჯარა მარჯვნივ, რომელშიც უნდა ჩავწეროთ დიაპაზონის დასახელება. ახლა მე აქ მაქვს სხვადასხვა დიაპაზონები, მოდი ახლა ამებს დროები წავშლი, იმიტომ რომ ჩვენ ესენი ამ ეს ძველი ჩარის არის შექმნილი დიაპაზონები და ამიტომ ესენი არ გვჭირდება. და ახლიდან შევქმნი იმ დიაპაზონებს, რომლებიც ჩვენ დაგვჭირდება იმ მიზნისთვის, რომელიც აქვს დასახული. ხო, ესე იგი, ამ შემთხვევაში ჩვენ უნდა დავამატოთ ერთ-ერთი სახელდებული დიაპაზონი, რომელშიც იქნება მყიდველები. ესე იგი, მე მონიშნისთვის ისე ვიმეორებ Ctrl Shift End და შემდეგ ის არის. მონიშნა მთლიანად ეს პირველი სვეტი, რომელშიც არის მყიდველის დასახელებული. და აი აქ ვამატებთ დიაპაზონს. ამას დავარქვათ მოდი ინგლისურად დავაქმნევ customers ინგლისები საერთოდ უმჯობესია რომ დიაპაზონებს დავარქვათ სახელები ინგლისურად უბრალოდ ლათინური ასოების გამოყენებით იმიტომ რომ თუ ქართულად დავაქმნევ შეიძლება შემდეგ ფორმულებში რაღაც შეცდომები გამოგვიტანოს ამიტომ დავარქვევ ასეთ სახელს customers. ესენი არის პირველები. ეს არის ეს დიაპაზონი პირველები. მოდი ახლა ნახოთ თუ რაში შეიძლება ამ დიაპაზონის გამოყენება, უბრალოდ მისი დასახელების გამოყენება. ერთ-ერთი ფუნქცია, რომელიც აქვს Google-ის ცხრილს, ეს არის მონაცემთა ვალიდაცია. ეს არის ძალიან საინტერესო და სასარგებლო ფუნქცია და ახლა მოდი ვნახოთ როგორ შეიძლება ამის გამოყენება მონაცემთა ვალიდაციას. მოდი ჩავამატოთ ერთი ფურცელი ამ ცხრილს. ფურცლის ჩამატება ხდება აი ამ პლუს ნიშანზე დაჭერით და შეიქმნა ახალი ცარიელი აი ესეთი ფურცელი. შეუძლია ამ ფუნქციას რაღაც სახელი დავარქვათ. დაუშვათ, ამ შემთხვევაში ჩვენი მიზანია, რომ აი ამ ფუნქციაზე შევქმნათ ისეთი ფორმა, რომელშიც შესაძლებელი იქნება შევარჩიოთ რომელიმე მყიდველი მისი სახელის ჩაწერით, ან ვთქვათ, ჩამოშლადის სიიდან ავარჩიოთ ეს მყიდველი და შემდეგ იმ მყიდველის შესახებ გამოვიდეს ინფორმაცია რა პროდუქცია შეიძინა ამ პიდველმა, რათანხა დახარჯა თლიანობაში, რათანხა დახარჯა და ასე შემდეგ, რაც გვინდა მოკლედ რა მიზანიც გვექნება იმის მიხედვით. სხვადასხვა სახის ინფორმაცია პიდველის შესახებ. ეს სრულიად ბუნებრივია ესეთი მიზანი, იმიტომ რომ როგორც ნახეთ, ის წვლილი საკმაოდ დიდი მოცულობისაა და შეუძლებელია რომ იმ ცხელში აკეური პირველი შესახებ სრული ინფორმაცია უბრალოდ თვალიერებით ვნახოთ. აი ახლა პირველ რიგში მოდი გადავარქვათ ამ ახალ ფურცელს სახელი. თქვა დავარქვათ ამას პირველები. აქტულად და ავიჭოთ ერთ-ერთი უჯრა, რომელშიც გავაკეთებ ჩამოშლად სიას, რომელშიც იქნება პირველები, ესე იგი ჩამოშლადის სიის ელემენტები იქნება პირველების დასახელებები. აი ამისთვის გამოვიყენოთ
მონაცემთა ვალიდაციის ფუნქცია. ეს არის, ესე იგი, აი ამ მენიუს ამ პუნქტში, რომელსაც ვქვია მონაცემები, ამ ნაწილში ეს არის მონაცემთა ვალიდაცია. გამოდის აი ესეთი ფორმა, რომელიც უნდა შეიცვალოს ახლა. პირველ რიგში აქ არის აი ესეთი მივაქციოთ ყურადღება. აწერი, ესე იგი, როგორი ტიპის გვინდა რომ იყოს ეს მონაცემთა ვალიდაცია. ანუ ვალიდაცია ქართულად ნიშნავს სისწორეს, ესე იგი ამის დანიშნულება, მონაცემთა ვალიდაციის ძირითადი დანიშნულება არის, რომ მომხმარებელმა ამა თუ იმ უჯრაში, რომელზეც დავაყენებთ ამ ვალიდაციას, არ შეიტანოს რაღაც ისეთი მონაცემი, რომელიც არასასურველია, ესე იგი არ შეიტანოს, ესე იგი განუსაზღვროთ რაღაც დაუდგინოთ წესები, თუ რა ტიპის მონაცემები შეიძლება შეიტანოს. ანუ აუკრძალოთ სხვა ტიპის მონაცემების შეტანა. ეს შეიძლება იყოს სხვადასხვანაირი აკრძალვა. მაგალითად, შეიძლება გვინდოდეს, რომ ვთქვათ, არ შეიტანოს რიცხვები, რომელიც რომელიღაც დიაპაზონში არ არის. ესე იგი, რაღაც დიაპაზონის გარეთ რიცხვები არ შეიტანოს. ან ტექსტი არ ჩაწეროს, ანუ ისეთი ტექსტი, რომელიც ჩვენ არ გვინდა და მხოლოდ რაღაც განსაზღვრული ტიპის ტექსტი ჩაწეროს. აი ამ შემთხვევაში ჩვენ გვინდა, რომ იმ უჯრაში, რომელზეც ვაყენებთ ამ მონაცემთა ვალიდაციის ფუნქციას, იქ იყოს მხოლოდ და მხოლოდ პირველების დასახელებები. ესე იგი, იქ შეუძლებელი იყოს სხვა რომელიმე სხვა მონაცემის შეტანა, მხოლოდ პირველის დასახელება. აი ამას აქ ესეთი სახე, ეს არის სია დიაპაზონიდან, ესე იგი რომელიღაც დიაპაზონიდან უნდა იყოს რაღაც სია, მხოლოდ და მხოლოდ ეს უნდა იყოს ამ ტიპის მონაცემები უნდა იყოს იმ უჯრაში. და აი აქ უნდა მივუტითოთ, თუ რომელი დიაპაზონიდან უნდა იყოს ეს სია. ამ შემთხვევაში ჩვენ შევქმნით ერთი სახელდებული მონაცემები, რომელსაც დავაკვირდით customers და მოდი ჩავწეროთ ეს customers პირდაპირ. იმის ნაცვლად, რომ ჩვენ მივუთითოთ დიაპაზონის სრული მისამართი, ვთქვათ A2-დან A21717-ამდე. პირდაპირ შევუთითოთ დიაპაზონის დასახელება, რომელიც ჩვენ უკვე შევქმნით. ესე იგი, რომ მოვნიშნეთ ის სვეტი და დავარქვით მას სახელი customers, აქ ჩავწეროთ ეს customers. იგი ჩვენ ვეუბნებით ამ პროგრამას, აპლიკაციას, რომ იმ უჯრაში უნდა იყოს მხოლოდ და მხოლოდ ის მონაცემები, რომელიც ამ დიაპაზონში წერია. სხვა ტიპის მონაცემები იქ არ უნდა შევიდეს. და შემდეგ არის აი ესეთი მოსანიშნებელი, რომელსაც ვქვია ჩამოსაშლელი სიჩვენება. ეს იმას ნიშნავს, რომ პირველების დასახელებები უკვე იქნება იქ წინასწარ გამზადებული და მომხმარებელს არ მოუწევს იქ ხელით ჩაწერა რომელიმე პირველის დასახელების, არამედ იქნება ჩამოშლადი სია, საიდანაც შეიძლება აიჩინოს ეს ათვის პირველი. და შემდეგ უკვე რა უნდა მოხდეს, თუ დაუშვათ მაინც მოინდომა მომხმარებელმა და შეიტანა რაღაც სხვა მონაცემი, რომელიც იმ სიიდან არ არის, მაში რა უნდა გააკეთოს, რა უნდა მოხდეს. ან ორი ვარიანტი, ან გაფრთხილება უჩვენოს, ან საერთოდ არ შეატანოს სხვა მონაცემი. ესე იგი შეიძლება შეატანოს სხვა მონაცემი, მაგრამ გააფრთხილოს, ან შეტანის უარყოფა ნიშნავს, რომ სხვა მონაცემი არ შეიტანოს. ესე იგი ამას მოვნიშნავთ ამ შემთხვევაში შეტანის უარყოფა. და შემდეგ ყიდვა შეიძლება დასჭირდეს რაღაც დახმარება, რომ ესე თუ მას შეაქვს განსხვავებული მონაცემი, ესე იგი ისეთი მონაცემი, რომელიც ამ კრიტერიუმს არ აკმაყოფილებს, მაშინ შეიძლება რაღაცა დახმარება გამოვიდეს და მოხმარებელს მიაწოდოს ინფორმაცია იმის შესახებ, თუ რას აკეთებს, იგი არასწორად და როგორ უნდა მოიქცეს.
ეს არის დახმარების ტექსტი. შეგვიძლია ესე ჩაუტოთ და აქ შევიტანოთ ჩვენ თვითონ რომელი დახმარების ტექსტი გვინდა რომ გამოვიდეს თუ მომხმარებელს არასწორი ინფორმაცია შეაქვს. ერთ ამ შემთხვევაში ამან თვითონ ჩაწერა უკვე ავტომატურად ეს დახმარების ტექსტი. ერთ აი წერია დააწკაპრუნეთ და შეიყვანეთ მნიშვნელობა C-დან. C-დან ამ დიაპაზონიდან. Ну, მოდი ცოტა უფრო გავმართოთ ეს დახმარების ტექსტი. Და ჩავწეროთ აი ესეთი რამე. შეიყვანეთ მნიშვნელობა ყიდველების C-დან. ამას შევინახავთ ახლა და ვნახოთ როგორი სახე აქვს მას. აი ეს არის ამ შემთხვევაში, რომ რაც მივიღეთ შედეგად ამ უჯრაში. ესე იგი მონაცემთა ვალიდაციის შემდეგ ამ უჯრაში გაჩნდა ესეთი ჩამოშლების სია, რომელსაც თუ დავაჭერთ აი ამ ისარს ჩამოიშლება და აქ გამოჩნდება ყველა მყიდველი. ეს არის ყველა პირველი რომელმაც საქონელი შეიძინა, რომელიც ჩვენ მონაცემებში გვაქვს. თანაც შეიძლება ჩვენ თვითონაც ნახოთ და დავწერთ იმაში, რომ ყველა პირველი აქ არის მხოლოდ ერთხელ. ესე იგი შეიძლება აქ ამ მონაცემებში რომელიმე პირველი მეორდება, აი მაგალითად ეს პირველი მეორდება და შეიძლება იქ ქვემოთ კიდევ არის სადმე. იმიტომ რომ რამდენჯერმე იყიდა რომელიღაც პირველმა საქონელი რამდენჯერმე შეიძინა. მაგრამ აი ამ ჩამოშლად სიაში თითოეული მათგანი მხოლოდ ერთხელ არის. და უბრალოდ ჩვენ შეგვიძლია უკვე ამ ჩამოშლადის სიიდან შევარჩიოთ ნებისმიერი მათგანი. ან არის მეორე ვარიანტი. დავიწყოთ აკრეფა, თუ თქვა პირველის დასახელება ზუსტად არ გვახსოვს, შეგვიძლია დავუშვათ, დავიწყოთ აკრეფა. თქვა. რამდენიმე ასოს თუ ავკრეფთ, ეს უკვე გამოიტანს გაფილტრავს იმ მონაცემებს და გამოიტანს უკვე ყველა იმ ჩანაწერს, რომელშიც ეს ჩვენს მიერ შეტანილი ტექსტი მონაწილეობს. და შემდეგ უკვე ამ შეზღუდული სიიდან შეგვიძლია მოუძებნოთ ჩვენთვის სასურველი ჩანაწერი. ესე იგი, თუ მთლიანად არ გვახსოვს დასახელება, შეგვიძლია მხოლოდ მისი სახელი ჩავწეროთ, სახელის ნაწილი ჩავწეროთ და ეს უკვე გაფილტრავს ამ მონაცემებს და გამოიტანს მხოლოდ იმას, რომელიც მოიცავს იმ ჩვენს მიერ ჩაწერილ ტექსტს. ეხლა ეს სია გვაქვს, მაგრამ ხო მთავარია რა უნდა მოხდეს, როცა ამ სიიდან რაღაცას ავირჩევთ, რომელიღაც პირველს. იმ დროს რა უნდა მოხდეს? მოდი პირველ რიგში დავუკეთოთ ამას სათაური, ესე იგი აქ ეს არის პირველის დასახელება. პირველი ეს შეგვიძლია გავამოკლოთ. სათაური ეს მიუთითებს ფრანველში არის პირველები. შემდეგ თქვა გვინდა ასეთი რამ, როდესაც ავირჩევ პირველს. გვინდა რომ მის გვერდზე გამოჩნდეს ყველა ის საქონელი, რომელიც ამ პირველმა შეიძინა. ესე იგი, აი ამ ბრწყელი მონაცემთა ბაზიდან შეირჩევს ყველა ის საქონელი, რომელიც ამ კონკრეტულმა პირველმა შეიძინა. და გვერდზე გამოჩნდეს C-ის სახით ეს საქონელი. მოდი ამას დავაკვირდეთ, საქონელი ან პროდუქტი.
Dacă una ce au zero trat, specia uri funcție, romel ca amas akekeps. O arce uri incriduele spis ca moax, cu ala isaconeli, romel ca incriduele șeizi. Ari sa este ti specia uri funcție, romel ca tu e filtris funcția. Formula, asa. Așa că, mă dau uiți că grepam formulista sa helebis, amas cu ea filter, filtri, da, mi-ți suri sa helebis odeva, nu vreau să-ți dau uiți că grepas, cam o discoela is funcția romelica, ce îmi smier a grepil, a suet ce i caus, romelic sa helebis odeva ce i caus, ce îmi smier a grepil, a suet, da. Căzut am și eu așa, zari filtri. Dacă e mutaris mititeva, ahtes diapazonis filtrația smicotebuli pirobe bismiherit. Am vis ce ubrau tehlamas mausi, ce mi se ubrau davasul lacre, pada, helitau creclami saheri, ce mi se ubrau tavaciro mausta, camua eseti patara tahmare bispanjara. A eseti formatia psamas, unda miutito diapazoni, eseti sadunda mozepnos. E scuola peri, ta rap i robas unda agama opiletes. Rap i robas unda agama opiletes. Moti echla, kide vert sahel de bu diapazon șef, nimitoro. Ak cuen guindaro ca i pintros, is sveti romelșit saconis da sahele bebi ceria. Da is sveti ak unda miutitot. Și uite, am eu tot urlaut misa martit. Este în toat pe oridan, pe oriatas, pe etiatas și dat prin metam de. Agram, în jobes iarom, im suetat dau ar quadrat saheli. Da, i saheli cam urihenot am formula și. Am uitat, sana am formula stauzer, clianat. Dau grunde, vise, ai am irul puțels, am scris, ce am scris, da? Și poți îmi sveți romelșit țării ai saconis da sahelebe. Ești ari saconis da sahelebe îmi sveți. Da, am sveți ce ați vom mișnau cliana, te să-i control, shift, enti, așa de gisa. Am cliat, noi mișna e sveți, da? La virceu, una ce mepși, sahelebe diapazoneți, da, am diapazon, stau arcme, modi, stau arcvat, amas, products. Anu producția. Zi saconeli, romeliți, caihli, în perioadă. Am diapazon, stau arcvat, products. Zi guapți, ori sahel de bun diapazon. Da, zustat, am sahel, stau arcvene, pe hăt, când შემდეგ ფორმულაში. აი აქ. ესე იგი ჩვენი ფორმულა არის ფილტრი. ანუ გაფილტრა. რა უნდა გაფილტროს? პირველი პარამეტრი არის თუ რა უნდა გაფილტროს. ესე იგი აქ უნდა ჩაუწერო რა უნდა გაფილტროს და აი სადაც საქონელი წერია ის დიაპაზონი, ანუ პროდაქტს, რომელიც ახლა ხან შევქმნით. Ai un cuero David se acrepa, gamuitan, saheli. David ce va amase, sare diapazoni, romelic, omesat cu ea saheli products. Meu ore parametri, unde ai postura, criteriul mi tunda capitos. Dar criteriul mi am șem tu la și are is rom. Unde am oi o spoela is saconeli, romelic, ai am idol sa, șetemi, esegi. Idole vis diapazon scopia customers. Customers, cer, customers, tolia, aia mujrași rat ceria is. Anu ubraot gadau divar mausita, mouniștau a mujrași, da aia automatura ceai cereba. Esegi, cam uitam, uela is producția, rumelșit, customeris, da sa heleba aris, aris rațac ceria. Curau chills, და ვაჭერთ enter-ს. აი გამოჩნდა, ესე იგი ამ ხიდველს აქვს
შეძენილი აი ეს საქონელი. ასე იგი იმ დასახელების საქონლის დასახელებებიდან შეარჩია მხოლოდ ის საქონელი, რომელიც ამ პირველს აქვს შეძენილი. აი ამის მერე რომ დავაკვირდეთ ახლა თუ ჩვენ ამ პირველს შევცვლით დავიჩენ სამ პირველს. აი მაგათაც ამას. ცოტა ნელა მუშაობს იმის გამო ძალიან ბევრი ჩანაწერი. აი ხედავთ შეიცვალა. ესე იგი რაც აქვს შეძენილი აი ამ პირველს მხოლოდ ის საქონელი გამოიტანა. ეს სვეტი ცოტა გავზარდოთ სიგანეში. რო ზოგიერთი საქონლის დასახელება საკმაოდ გრძელია და ჩაეტიოს. აი, უკვე შევქმნით აი ესეთ ფორმა. საიდანაც შეგვიძლია შევარჩიოთ ნებისმიერი მყიდველი და ვნახოთ თუ რა საქონელი აქვს მთლიანად ამ მყიდველს შეძენილი დროის იმ მოცემულ პერიოდში. რომელიც აი ამ მონაცემებშია წარმოდგენილი. მოდი ახლა ცოტა გავართულოთ ჩვენი ამოცანა და გარდა ამისა, ვთქვათ, გვინდა კიდევ იმის ნახვაც, თუ თითოეული საქონელი რამდენი აქვს შეძენილი, რაოდენობა აქვს შეძენილი და ვთქვათ, გვინდა ასევე რა თანხა აქვს გადახდილი თითოეულ საქონელში. ამისთვის შევკრათ კიდევ ორი სახელდებული დიაპაზონი. ასე იგი, ერთი სახელდებული დიაპაზონი იყოს საქონლის რაოდენობა. აი ეს არის აი ეს სვეტი, სადაც რაოდენობა წერია. ამისთვის უნდა მოვნიშნოთ მთლიანად ეს სვეტი. ესე იგი Ctrl Shift End და შემდეგ ის არის. ეს არის მოვნიშნული და ისევ მონაცემებიდან სახელდები დიაპაზონს ვირჩევ და წერ ვთქვათ რაოდენობა quant. ეს არის რაოდენობის აღნიშნული დიაპაზონი. ვიყენებთ ზუსტად იგივე ფუნქციას. ესე იგი, აი აქ წერტ რაოდენობას. რაოდენობა და ფუნქცია არის იგივე, რაც იყო გვერდზე. შეგვიძლია ეს ფორმულა უბრალოდ გადმოვათვლიოთ აქ და შემდეგ რაღაცები შევცვალოთ. აი აქ ახლა შეცდომა გამოიტანა, მაგრამ თუ ჩვენ ახლა შევცვლით ფორმულას, მაშინ გასწორდება ყველაფერი. კერძოდ, ამ შემთხვევაში ჩვენ გვინდა რაოდენობა quant ამ დიაპაზონიდან, რომელსაც ვთქვია quant და მყიდველი, ანუ customers არის ისევ C4. აი აქ გამოჩნდა ეს რიცხვები. ეს რიცხვები მიუთითებს, რომ ამ მყიდველმა ეს პროდუქცია შეიძინა 4 ცალი. მთლიანობაში ეს შეიძინა 2 ცალი. ესეც შეიძინა 2 ცალი. ხო, ამ სათავს ისევ გავამოქებთ, რომ იყოს გამოყოფილი სათავე. შეგვიძლია გავაფერადოთ, თქვა ფონი შევცვალოთ. მოკლედ დაფორმებაზე მერე ვიზუმობ, რომ დავასრულოთ. ესე იგი, თუ ახლა აქ შევცვლით პირველს,
Ai gămuțteva am hidrelma, es rogurcianțari, compania șepăsă, nu este atât să cum beuțe șepțenii să coneli da, gămuțis tu rasa coneli a șepțenii da, se ve întoarce madganismul rara o dinuba șepțenii. Așa că gândea rătăn că gada îi xada am idulba da, şeileba va interesa de tas, așa că şeileba compania să interesa de titoulim idulizând rămogeba darcea, da eset ce gândea cam uitanut. Beuri rame şeileba, ha cam uitanut modram brot, tavaria am şemtuaşi. Rogor mușaobța, es funcția, es cardat ca o viazură. Și am zis, suvelis, mi-a trebuit, eu zic, nebismeri, am dat-o amato, tamas. Aia, kehla, nicost, cu atanha, atanha, scadaita, gadaita, am idulma, idulma, titulul matganși. Da, se vede, am o gheba darcea. Compania se roța, idulma, istanha, gadaita. Se ia ce au zărut, modul tanha, aha, da, ce au zărut, mokeba. Țin așa, ce au zărut, varda vă înțeles. Asta e ușe, până te la ori sahel de bui diapazoni, erti diapazoni o stanhada, me ori o să mokeba. Este gada odiuat, monace medis, purcelze, და ვნახულობთ საწერია, რომელ სვეტში არის მონაცემები თანხის შესახებ. Მაგალითად, იყოს თანხა დღგ-ს გარეში. დღგ-თი თანხა თუ არის, ეს დღგ კომპანიას მაინც არჩება. Ამიტომ კომპანიას თუ აინტერესებს ის თანხა, რომელიც მას რჩება. Ესე იგი, ამ შემთხვევაში ავირჩიოთ აი ეს სვეტი. Თანხა დღგ-ს გარეში. Clearat nu nișnot este control shift candy da șemdec. Queda isari, tabla isari. Zim clearat nu nișna este. Sveti da amas da orkmev tehla tahas. Ona cemebi sahel de buni. Diapazoni da otkvat amas da orkvat სახელი amount დავშვათ ეს ერთი და ბარე მაქვე შევქნათ კიდე ერთი სახელდებული დიაპაზონი რომელიც იქნება მოგება აი მოგება არის ამ სვეტში აი რომელსაც ქვია ამონაგები ამ შემთხვევაში ამონაგები ქვია ამას და მოდი ამასაც დავარქვათ რაღაც სახელი აი ამ სვეტს Amas დავარქვათ. Ხო, შეიძლება თუ ეს დიალოგური პანჯარა გვერდზე არის უკვე გამოტანილი, შეგვიძლია აქ აღარ გადავიდეთ. მონაცემები და შემდეგ სახელდებული დიაპაზონები. Არამედ პირდაპირ ახლა დავაჭიროთ დიაპაზონის დამატება და აქ ჩავწეროთ მოგება, ვთქვათ ამ შემთხვევაში ინგლისურად შეიძლება დავაყოთ profit. Tu amas mișnul bara, gras de arcuri, tavariero, alas carcul obseseps, îți audet sahelis dacă nu ești dros. Tu ravați arastorat de arcuri, rumel sintax are morcineva, sahel de sintax, ești cam ogitat ce obimne va șef domnișe sahel, da? Pentru ce vizi net merg ca astrolotes. Am șef tu așa e dau arcuri, tamas mugebas profit. Și guaps, de ori sahel de bun diapazon, e sari. Amount, anu, atanha gada i hada da, profit. Anu, isueti, romel și țari, mokeba. Sahel de bun diapazon, e psiari, profit, sahelit, masager, misa martița, aps, mitite buri, tu rascuia, romel diapazon scuia, profit, ta se ve, amount, e sari, როდესაც გადახვალთ იმ დიაპა იმ სახელს დააჭერთ მაუს
automatulat moinișneva ist diapazon. Da, apoi gichuenebt tu romels kuia, romel diapazon kuia amount. Da, amers chuen gamoviqenebt ekha formulaši, isev igive tsesit, rogorc tsina shemtkhovebshi, ase igi tanha shemtkhovashi ikneba. Kvao, zustat igive formula, imis kavsi formula. Odi amas davkhura, ekha kheli va shegvishalos. Da, am formulas tsavireb ak, orivegan. Თავიდან გამოიტან საცავარაუდოდ შეცდომას, მაგრამ ახლა გავასწორებ და ყველაფერი იქნება ზუსტად ისე როგორც გვინდა. ესე იგი ამ შემთხვევაში გვინდა თანხა დიაპაზონს ქვია amount და პირველი ანუ customer-ს უნდა იყოს C4. ახლა ფორმულის გადატანის დროს ამან მისამართი შეცვალა, ესე იგი თუ აქ იყო C4, მან მე odesat gwerze gavitaret formula darkva d4, magra chem isev shevtsvim tamas da davaknet c4s. Tak, ekhla chaiitsereba ai titulum adganshi rat akhla gadaikhat. Da aseve ra iqo mogeba titulum am produktis shezenis shemdeg kompanias ra darcha ase vtkat. Ak chavtsert quantis magivrat იმ დიაპაზონის სახელს, რომელშიც არის მოგება, ანუ profit. და ასევე აქაც C4. აი ეს. აქ ჩაიწერება მოგება. აი, უკვე გვაქვს გამზადებული ფორმა, რომელშიც ვირჩევთ ნებისმიერ მყიდველს, მხოლოდ იმ მყიდველებს, რომლებიც ჩვენ სიაში ყავს. Hold mat. Და პირველის არჩევის შემდეგ გვერდზე გამოდის რა საქონელი შეიძინა, რა რაოდენობით, რა თანხა გადაიხადა თითოეულ მადგანში და კომპანიას რა მოგება დარჩა. Მოდი ახლა ცოტა გავალამაზოთ ეს ფორმა. Კერძოდ აი ეს რიცხვები, რომლებშიც 10 წილადის ნაწილი არის საკმაოდ ველი ბევრი ციფრია. შეგვიძლია დავმალოთ ეს ამდენი ციფრი არ გვინდა და ხოლოდ წერტილის შემდეგ ორი ციფრი დავტოვოთ. ესე იგი თეთრების დონეზე, ეს ლარებში ეს თანხა და ხოლოდ თეთრების დონეზე გვინდა ამ შემთხვევაში დავმალოთ. აი ეს არის ესეთი წილადი ნიშნების გაზრდა და შემცირება ფიქრით. შეგვიძლია შევამციროთ და ход ორი ციფრი დავტოვოთ 10 წილადების ნაწილში. ასევე ახაც. აი ასე. ასევე შეგვიძლია ჩვენ თითოეულ სვეჩში ჩავწეროთ ჯამური რაოდენობა. ესე იგი, აქაც ჯამურად რამდენი საქონელი შეიძინა ამ პირველმა. ჯამურად რა თანხა გადაიხადა და ჯამურად რა იყო მოგება. ეხლა მივაქციოთ ყურადღება, ჩვენ შეგვიძლია ეს ჯამები ქვემოთ დავწეროთ აქ. მაგრამ ეს ამ შემთხვევაში სად გამართლებული არ არის, იმიტომ რომ სხვადასხვა პირველს სხვადასხვა რაოდენობა აქვს საქონელი შეძენილი და თქვა ჩვენ აქ ჯამს ჩავწერთ, შეიძლება ვიღაც სხვა პირველმა უფრო მეტი საქონელი შეიძინა და ეს ჩანაწერები ქვემოთ წავიდეს კიდე უფრო და ეს ჩვენი ჩანაწერი, რომელიც ჯამს გამოხატავს, ის გადაეწერება ამას და უკვე დაიკარგება. ამიტომ უმჯობესია ეს ჯამური რაოდენობა ჩავწეროთ ისეთ ადგილას, რომელშიც არაფერი არ შეიცვლება, ასე ვთქვათ. ვთქვათ, აი აქ ზემოთ ჩავწეროთ. მოდი ეს სამივე ერთად მოვნიშნოთ. შემდეგ გავაერთიანოთ, აი ეს არის უჯრედების გაერთიანება. გავაჭიროთ ამას გაერთიანებას. და აქ ჩავწეროთ სათაურად ჯამი. ჯამი. და ამას გავუკეთოთ ცენტრირება. ცენტრში მოვათავსოთ. აქ იქნება ჯამი რაოდენობის, აქ იქნება ჯამი თანხის და აქ იქნება ჯამი მოგების.
ჯამისთვის არის სპეციალური ფუნქცია, რომელსაც ქვია sum, შეგვიძლია ხელითაც ჩავწეროთ ეს ფუნქცია და შეგვიძლია აი აქედან ავირჩიოთ პირდაპირ. აი ეს არის sum ფუნქცია, jam ფორმულა და აქ უნდა მიუთითოთ დიაპაზონი, რისი ჯამიც გვინდა. Am შემთხვევაში სასურველია რომ ცოტა ვრცელი დიაპაზონი მიუთითოთ. Იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით სხვადასხვა პირველს რა რაოდენობა აქვს შეძენილი და ამიტომ თავი რომ დავიზღუნოთ მიუთითოთ ბევრი საკმაოდ გრძელი დიაპაზონი ამ სვეტში, თქვა 60. Ну, нахот, ту имес მე აღმოჩნდა რა იქნება უფრო მეტი შეძენილი. Შეიძლება კიდე გავზარდოთ, მაგრამ შეიძლება საკმარისი იყოს ეს დიაპაზონი და მიუთითოთ აი ეს დიაპაზონი. Აი აქ ჩაიწერა ჯამი. ჯამი არის ამ შემთხვევაში რაოდენობების ჯამი, რომელიც აი აქედანაც შეგვიძლია ვნახოთ, ეს არის ჯამი. და ეს ჩაიწერა აქ. Და ეს ფუნქცია შემდეგ გავავრცელოთ მეზობელ უჯრებში. Და ყველგან ჩაიწერება ჯამები. ეს შეგვიძლია გავამოკოთ. შეგვიძლია ფონით შევცვალოთ. პატიმოს მწვანე. Და ვთქვათ ტექსტის ფერი შეგვიძლია შევცვალოთ და ტექსტის ფერი იყოს თეთრი. აი წერია აქ ჯამები. ესე იგი რა მივიღეთ ახლა შედეგად? შედეგად მივიღეთ აი ესეთი ფორმა, რომელიც არის მიბმული აი ამ მონაცემებს. ეს არის საკმაოდ დიდი მონაცემთა ბაზა, რომელშიც არის ჩანაწერები გაყიდვების შესახებ. ჩვენ აქედან ვიღებთ უკვე თითოეული კონკრეტული პირველი შესახებ საკმაოდ ამომწურავ ინფორმაციას. თქვა თუ ჩვენ ავირჩევთ რომელიღა სხვა პირველს, აი აქ ავტომატურად შეიცვალა ყველაფერი ამ პირველს თუ რა აქვს შეძენილი. აჰა, მე როგორც ვთქვი, ესე იგი ზოგიერთ პირველს აქვს საკმაოდ ბევრი საქონელი და აი ამ შემთხვევაში ამას აღმოაჩნდა ძალიან ცელი სია საქონლის, რომელიც მას შეუძენია სხვადასხვა დროს. ამიტომ ჩვენ ჯამში გავზარდოთ ახლა, რო დავაკვირდეთ ამას აქ უკვე აი 103-ს. შეგვიძლია ჩაუწეროთ ამ ფორმულაში არა 62, არამედ ვთქვათ ჩაუწეროთ აქ 400. რო დაზვეული ვიყოთ. აი ეს, ესე იგი ამ პირველს აქვს შეძენილი 3787 ერთეული საქონელი. ჯამში აქ გადახდილი 52405 ლარი და კომპანიას დარჩა მოგება 16585. მხოლოდ ამ ერთი პირველის. Все, что я хотел, находить на бизнес-план, предложить, это смогать сами.